აჭარის დაცული ტერიტორიების ხელშეწყობის შესახებ გარემოს დაცვის მინისტრმა და გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენელმა დოკუმენტს მოაწერეს ხელი. ოთხწლიანი პროექტი აჭარაში დაცული ტერიტორიების ქსელის გაფართოებას შეუწყობს ხელს. მოწყობა მაჭახელას ეროვნული პარკის ინფრასტრუქტურა და განხორციელდება სხვადასხვა სოციალურ-ეკონომიკური პროექტები. პროექტი ხელშეუწყობს აჭარაში დაცული ტერიტორიების ქსელის გაფართოებას, მათ განვითარებას, კერძოდ საუბარია მაჭახელას დაცულ ტერიტორიაზე, სადაც პროექტის ფარგლებში განვითარდება ინფრასტრუქტურა, მოხდება მისი მართვის გაუმჯობესება, შეიქმნება სხვადასხვა განხორციელდება სხვადასხვა სახის სოციალურ-ეკონომიკური პროექტები, რომელიც დახმარებას გაუწევს ადგილობრივ მოსახლეობას, უზრუნველყოფს მათ ჩართულობას ძლიერად დაცული ტერიტორიების განვითარებასა და მართვაში. ეს შეთანხმება ხელშეუწყობს ბუნებრივი რესურსების შენარჩუნებას და განვითარებას აჭარაში. ის გააძლიერებს მაჭახელას პარკის ფინანსური ადმინისტრაციის სისტემას და გაუმჯობესებს ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრების ხარისხს. პროექტი უნდა დაიწყოს უკვე 1-2 კვირის განმავლობაში, ჩვენ ავიღოთ კოორდინატორს და შემდეგ მოხდება საინფრასტრუქტურო პროექტების განხორციელება, როგორიც არის ვიზიტორთა ცენტრი, ადმინისტრაციული შენობა, რეინჯერთა თავშესაფრები, ტურისტების თავშესაფრები.